1 7 23 7 7 23 7 23. შენ ბევრი ფილმი გაქვს მაყურებელი შენ. შენ ყველა ფილმი იცის, ყველა ფილმი იცის მე. რა. შენ ყველა ფილმი ნანახი გაქვს თითქმის რა. ნუ ასწორებს. ყველა ფილმი ასწორებს რა. შენ ბევრი ფილმი გაქვს ნანახი ისე მე მკითხე, რასაც უყურებ. კი, საკმაოდ. ყველა რაც გითხარი, ყველა ფილმი ნანახი გაქვს და. რაც კიდე გამახსენდი მე მგონი. იცით? არ უყურებ ეს. ეს რა ქვია? გავჭერის. ტელეფონები და ფიგეცები ფილმებს კინოს უყურებ სოფელში ვარ მამი და ჩემი სასწავლი ქართული ვარ კინოს ნანა გამაგრძელებელი მომე რა მე რა. ხო, ისე. Let's be friends. მე არ ასე. აა მე რა რა მე ვერ უყურებ. ცოტა ბოლო ხანში უყურებ და მანდ არის სადაც და ახალი? ისა ერთადალი. თავში თავში. იცი? არა, გეღაზავებ. ე? თავში. მე არ გიღე გამოცდილება. სანტონია რო იცი? არ ჯერს ვიდრე. ბიჭო მე რა. რა. არა რა რა. არა. გელოდი გელოდი. ბიჭო მომი მე მომწონს. მესიჯს გაიკეთე მე მესიჯს. მე ავიღებ. რა სად ეს? მე პირველად დაჯდა ეს ტელეფონი იმას. აა წიგნები რომ მოდიან გადაადგილება მოხდა. წიგნებისთვის მე და ჩემი ბიშვი ვართ ერთად რა. გუძა, მოგიკითხა იცი გუძა? მე ნაწე და მოგიკითხა. მეც მე მეც მომიკითხა. მე როგორ ხარ ე? რა ე ბუჯა, აბა რა ბუჯა. მე აი ბუჯა, იცი იმას შევყალბებ შენს, იცი? მე მყავს უკვე. არა, სიყვარული მყავს, სიყვარული მასე კი არა, როგორც ბიცოლა ესე, ბიცოლა გამიდა. გამიდა არა, ბიცოლა ხო. მე მყავს შეყვარებული როგორ ბუძა ყავს ბუძა. კი, ტორა მე მეორე შეყვარებული ბუძა. მარტო ერთი მარტო ერთი მიყვარს მე. საიდან მოიგო ორი? მე მარტო ერთი მიყვარს კოლეჯში მიყვარს ერთი გოგო, იქ კოლეჯში ხო დადიოდა მაგათ რაღაც კოლეჯში. კოლაში დავდივართ. ხო და ხო მე ხო გიყვარდა ეხლაც ხო გიყვარს ბუძა ეს. კი, კოლაში დავდივართ. ხო, სკოლაში ხო დადიოდი ეხლა აღარ დადიხარ ნუ ნეხა ფეისი ცოტა. ხო დადიოდით ერთად კოლეჯში. კი. ხო მე ხო გიყვარ რა ქვია ბუძა? მარიამი. მარიამი ქვია ხო აბა რა. რა ბუძა, როდის შევათამაშებთ, როდის წავიდეთ, მაგრამ დავყოფიდეთ სადმე. ჯერ ფეისბუქზე ყავს? არა, ტელეფონი არა აქვს. ტელეფონი არა რა ბუძა? არა. ნო და მერე ფაბიო? ასე ფაბიო საქმეები ვაუბრებ. რაღაცა მომხდარა ფაბიონი. დავლიოთ? რაღაცა შემიძლია მეტად ამ Facebook-ში ვსაუბრობ, სიკვდილისა და არაფერს არ წერე. მივიღალე რა. მე არ შემოგი დაგრე მე შეკარგა ბოლოს შო არაფერი არ გეუბნება რა გიტაკე ეხა პროსტა რაღაც მე ასე რაღაც ეს ყველა დროს გამახარე შენ თვითონ და შენ ემოციებში უნდა იყოს ეს თორემ მე შენ ასე რა დაგიწევ რაღაც რა კიდე ასე ყველას ვერ შევეცი რომ ქუთაისში სპორტსმენი ყოფილა ეს ბიჭი 16 წლის. არასრულწლოვან გოგოს მშობლისთვის უკითხავად რო უყვანია მანქანა და საფრთხე მოხდა, საჭე ვერ გაუმორჩილებია და რაღაცა 16 წლის ბიჭი მოკლია. ნო ვიცი რა შენ კომენტარებს ტვინს ბურღავ ხო იცი შენ ეხლა შენ კარგად უჩემოდ. მაგრამ კიდიას რომ ყველა ზედას მოპირე, მაგრამ შენ ინიციატივა უნდა იყოს, პროსტა შენიდან უნდა იყოს რაღაცები, თორემ მე შენ რას წელი არ გიწვი, მე მხრე და მე მესმის ცხოვრებაში ყველას პასუხს გავცემ, თუ საჭირო იქნება. შენ ბიჭო პროსტა არ გესიამოვნება შენს რაღაცა. ბიჭო რა თუნდა წაშლე გამოდი, ვიხოდი, გაუკეთე, გამოდი და ხარ გაქმე თუ გინდა თუ არა და მე მალაპარაკე მაგ ხალხს მაშინ და მე ვიტყვი ხალხს მე. რა გინდა რა თუნდა რა სისულელეა რასაც ამბობ ეს არის ორი წლის ბავშვი არ ამბობს ორი. ვიხოდი, გაუკეთე, გამოსვლა გაუკეთე და კარგად ბრძანდებოდე. თუ გინდა თუ არა და მე მალაპარაკ მაგ ხალხთან მაშინ. მე იმდენი პასუხი თუ არა და რა მე წასვლას არ ვფიქრობ, მე მომავალზე გეუბნები და თუ გინდა შენ ინტერესებში უნდა იყოს ეს მე კაცი ვარ და ვაჟკაცი ბიჭი ვარ და ცხოვრებაში ბევრ რამე გამივლია და ვიცი და როგორც ვიცი იქეც ვიცი და ქეც ვიცი და ქეც პასუხის და ცოტა ტელეფონი მომიტანე. მე რაღაცას რო ხუმრობ ეს იმას არ რაღაცას უყურებ და შენ თვითონ გესიამოვნებს ეხლა ეს რომ მე და შენ არა ბიჭო არ გესიამოვნებთ მე შენ 100 წელი არ გეტყვი რამეს თორე მაგრამ კიდია ყველაფერზე მან ყველას დედა შეიცვი ჩვენ კი დაგვიდგება მაგრამ არა სასიამოვნო ბიჭო ეხლა რა გინდა არა სასიამოვნო ახლა არ შენ თვითონ არ გესიამოვნება თორემ მე მაგრამ მაინტერესებს. შენ თვითონ არ გესიამოვნება თორემ მე მაგრამ მაინტერესებს ვერ იცოდი რატო ხარ ისეთი აქვს ერთი კაცი ძველი. შენ თუ ეს გსიამოვნებს მაშინ ბრავო შენ. შენ თუ ეს გსიამოვნებს რომ კომენტარებში რაღაცას ღებულობ, კომპლიმენტებს ღებულობ, მაშინ რა ვიცი შენი საქმე შენ იცი. რათა დავიცი ეს. მე მაგრამ კიდია სადღაც ეკლესიაში შენ წაყევ ილოცე რომ კომენტარებს წერს. პასუხებ მომისმინე მე მომისმინე მე მას კი არ ვამბობ ამას ყველაფერს და თან პასუხებიც ვერ გაქვს გარიგე კომენტარებზე თან იცი რა მაგრამ კიდია შენს იცავ რომ აღარ მაინტერესებს ან ვენდობი ან არ ვენდობი მაგრამ ან ისე თან პასუხიც ვერ გაქვს გარიგე კომენტარებზე რომ მადლობა ბიჭო ბაზარი არა მაგრამ კიდია გეუბნები. ბიჭო უთხარი გაგე ეს რა იცი ბიჭო ადამიანის რაღაცა და რაღაცა ადამიანის კაიფი გამოგდის ეს რაღაცა მაგრამ არ მეტი გაეცი პასუხი და მე მაგაზე არ მაქვს პრობლემა კაცო მე გასცე პასუხი. და ამას შეგნებულად რო აკეთებ ეს ტეხავს შეგნებულად გაკეთებული საქმე ტეხავს რომ დანარჩენ შეგნებულად ბიჭო რაც მინდა ის ქენი ბოდიშვილი რომ მე არ გიკრძალო არაფერს შენ ნება შენ არ გესი არა სასიამოვნო თორემ მე ბოდიშვილი მაგრამ აი შენ იცი შენი საქმე არა სასიამოვნო. გაეცი პასუხი კი არ მერიდება რამეს თო. კი არა მე იმესი კი არა მერიდება გაეცი თუ გინდა პასუხი მაგრამ შეგნებულად რო დგამ ამ ნაბიჯს ის მიწდება თან დანარჩენი არაფერი არ მიწდება. შეგნებულად ეხლა გუნდები შეგნებულად არაფერი არ რა ეს შენ იცი შენ საქმე. ჩემი დედა მე ეხლა იგოზა? ბიჭო ეხლა რა გინდა ესეა და ეხლა რა გინდა ესეა ეხლა თუ არ და თუ არ და მაშინ და არა კომენტარებს მაყურები და რაღაც სისული.